კონსტიტუცია ცვლილებებზე მომუშავე ჯგუფი პარლამენტში შეიქმნება, რადგან პრეზიდენტს საკანონმდებლო ცვლილებების ინიცირების უფლება არ აქვს. ასეთი აღმასრულებელი ხელისუფლებისა და საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლების პოზიცია. მათი განმარტებით ჯგუფი მეცხრე მოწვევის პარლამენტის შეკრების შემდეგ დაკომპლექტდება და ის პოლიტიკური პარტიებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს გააერთიანებს. მართლა გუნდში მიიჩნევენ, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების შემუშავების პროცესში პრეზიდენტის ადმინისტრაციაც ჩაერთვება. აღმასრულებელ ხელისუფლებაში განმარტავენ, რომ ჯგუფის მუშაობა ღიად და გამჭვირვალედ წარიმართება და მიღებულ გადაწყვეტილებებს მაღალი ლეგიტიმაცია ექნება. საქართველოს პრეზიდენტმა კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებების მოსამზადებლად სამუშაო ჯგუფის დაფუძნების სურვილი გამოთქვა. აღნიშნულს მართველი გუნდის მხრიდან განმარტებები მოჰყვა, სადაც ისინი პრეზიდენტის მხრიდან აღნიშნული უფლებამოსილების არ ქონაზე ამახვილებენ ყურადღებას. საკონსტიტუციო ცვლილებების ინიცირების უფლებამოსილება გააჩნია მხოლოდ პარლამენტს. აქედან გამომდინარე, რასაკვირველია, მას შემდეგ, რაც პარლამენტი საბოლოო შემადგენლობით ჩამოყალიბდება, ეს იქნება ის ორგანო, რომელიც დაუდებს სათავეს შესაბამის კომისიას, რომელშიც ჩართულ იქნებიან არამხოლოდ საპარლამენტო, არამედ საერთო პოლიტიკური სპექტრი, სამოქალაქო საზოგადოება. ცვლილებები კონსტიტუციაში ითხოვს მაღალ საზოგადოებრივ ლეგიტიმაციას, შესაბამისად ფორმატი, რომელიც იქნება შერჩეული პრემიერის განცხადებიდან გამომდინარე, სწორედ რომ უზრუნველყოფს ამ მაღალ ლეგიტიმაციას და კონსენსუსს.